განსხოვებული აზრი. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა განსხვავებული აზრი. მე გახლავართ ჟურნალისტი ეკალომიძე, ჩვენი სტუმრებია ბატონი დავით გოგოჭური და ქალბატონი ინგა ღვინერია. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემაა სამშენებლო და საავეჯო მასალების ვარგისიანობა საქართველოში და იმპორტირებულ მასალებთან დაკავშირებული რისკები. თემა მას შემდეგ შევარჩიე, რაც საკუთარ ბინაში რემონტის გაკეთება მომიწია და შესაბამისად ხშირი სტუმარი გავხდი მაღაზიებისა, რომლებიც სამშენებლო და სარემონტო მასალებით ვაჭრობდნენ. ამ ბიზნესში არსებული უმძიმესი ვითარების შესახებაც სწორედ ამ პერიოდიდან შევიტყვე. გამოცდილი და კეთილი ადამიანების რჩევით აღმოაჩინე, რომ სამშენებლო და სარემონტო მასალების მიხედვით შეგიძლიათ მოიწყოთ ეკოლოგიურად სუფთა საცხოვრებელი ან მომწამლელი ნივთიერებებით გაჟღენთილი სარკოფაგი. სამწუხარო ფაქტია, მაგრამ როგორც ჩანს, ასია პრაქტიკიდან გამომდინარე და ამაზე ალბათ შემდგომ თქვენ უფრო მეც გვეტყვით. მაგალითად, ლამინატს, რომელიც დღეს ძალიან პოპულარულია, როგორც იატაკი ის კედლების და ჭერის მოსაპირკეთებლად, ისე ავეჯის დასამზადებლად შესაძლოა ფორმალდეჰიდისა და მელამინის დიდი შემცველობა ჰქონდეს. ორივე ნივთიერება შეიცავს წებო, რომელიც მოსაპირკეთებელ საშუალებებსა და დაწნეხილი ხისგან დამზადებულ მასალებსა და ნაკეთობებში გამოიყენება. შესაბამისად, არა მხოლოდ სამშენებლო სარემონტო მასალების საფრთხის მატარებელი შეიძლება იყოს ავეჯიც, რადგან აღნიშნულ ნივთიერებებს საავეჯო მასალების დასამზადებლადაც იყენებენ. უამრავი უცხოური ლაბორატორია აცხადებს, რომ ფორმალდეჰიდი და მელამინი კანცეროგენულია და სამშენებლო ან საყოფაცხოვრებო მასალებში მისი დიდი დოზის მინიმუმამდე დაყვანას ითხოვენ. თუმცა, როგორც ჩანს, ამ მოთხოვნების აუცილებლობას ჯერ საქართველოს მთავრობის ყურამდე არ მოუწევია, რადგან ჩვენს ბაზარზე, როგორც პრაქტიკამ მაჩვენა, არის საკმაოდ უკონტროლო სიტუაცია. ამავე დროს სახელმწიფო ვალდებულია დააწესოს როგორც ხარისხის, აგრეთვე უსაფრთხოების მინიმალური სტანდარტები, ვინაიდან მოქალაქეები დიდ რისკზე მიდიან, როდესაც იძენენ ბინებს ან სარემონტო მასალას, რომელიც შეიძლება უკეთეს შემთხვევაში იყოს უხარისხო და უარეს შემთხვევაში ტოქსიკური მომწამლელი მასალით ნაშენი. რა ხდება საქართველოს სამშენებლო ბაზარზე? არიან თუ არა მოქალაქეები დაცული მავნებელი ნივთიერებებით გაჟღენთილი სამშენებლო სარემონტო მასალებისგან? რაში ვიხდით ფულს? ხარისხი ხენი საცხოვრებლის მოსაწყობად უნებლიეთ თავს წირავთ? რატომ არის აუცილებელი საცხოვრებელი ბინები, სკოლების, ოფისების, საზოგადოებრივი თავშეყრის ყველა იმ ადგილებში ოფისების კეთილ მოსაწყობად ეკოლოგიური მასალების გამოყენება? რა შეიძლება დაგმართოს ეკოლოგიურად არასუფთა მასალებით ნაშენმა საცხოვრებელმა ან ოფისებმა, სამუშაო ან საცხოვრებელმა გარემომ? აი ამ თემებზე, ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად თქვენ გთხოვთ დღეს დახმარებას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან სამშენებლო სარემონტო მასალების ბიზნესის წარმომადგენელი დავით გოგოჭური, რომელიც თავად კინაღამ გახდა საავეჯო მასალების ბიზნესის წარმომადგენელი, რომელიც თავად კინაღამ გახდა მსხვერპლი უხარისხო მასალების. მე მგონი ესე იყო და შემდგომ ვიმედოვნებ ამას ჩვენ მოგვიყვებით. და ქალბატონი ინგა ღვინერია, ძალიან მნიშვნელოვანი მახვილაძის სახელობის შრომის მედიცინის და ეკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის ტოქსიკოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მე ფიქრობ, ქალბატონი ინგა, თქვენ ძალიან დიდ დროს უნდა გითმობდეთ მედია საშუალებები, როგორც რადიოში, გაზეთებში, ტელევიზიაში, და უფრო მეტ ინფორმაციას უნდა აწვდიდეთ საზოგადოებას იმის შესახებ, რომ როგორ ვიცხოვროთ უსაფრთხოდ. მოკლედ, მე ვთხოვდი ამ შემთხვევაში პირველად სიტყვას ბატონ დავით, თუ შეიძლება რომ გვიამბოთ იმის შესახებ, როგორ გახდა თქვენთვის ცნობილი პრობლემა, რასაც ქმნის ეკოლოგიურად არასუფთა, ეკოლოგიურად დაბინძურებული, თუ რა ვიცი, როგორც ვქვი ამას, შეგიძლიათ თქვენც დაარქვათ სახელი, მასალები, რომელიც გამოიყენება როგორც სარემონტო ბიზნესში, სარემონტო სამუშაოებში, არა ეკოლოგიური, ხო? ასევე გამოიყენება ავეჯის ასაწყობად. გისმენთ? კი ბატონო. ახლა მოდი ესე დავიწყოთ, რომ ხე ყოველთვის იყო ძვირფასი მასალა და დღესაც რჩება ხე და ხისგან დამზადებული ავეჯი ძალიან კარგია, მაგრამ თავისებური პრობლემები აქვს, იმიტომ რომ ხე ძვირადღირებულიც არის, პლუს დიდი დრო ჭირდება მის დამზადებას, გამოშრობას, ყველაფერი. და მე 20 საუკუნეში შემოვიდა ეს
ასე ვთქვათ, მერქან ბოჭკოვანი და მერქან ბურბუშელოვანი ფილები მზადდება, რომელიც რა თქმა უნდა ერევა სწორედ იმ წებოში, ერთი მასა, რომელიც იპრესება და გამოდის იდეალური მასალა იმისთვის, რომ სწრაფად უცბად რომ დამზადდეს ავეჯი. ძალიან ხანმოკლე დროში შეიძლება მთელი სახლის ავეჯი 2-3 დღეში თქვათ ადამიანმა დაამზადოს, იმდენად მოხერხებულია. Და ძალიან კარგი. ამიტომ დღეს ეს ლამინატი არის, მუშაობს, კეთდება და უნდა იმუშაოს, მაგრამ სამწუხაროდ აქვს პრობლემები სწორედ ეკოლოგიურობის მხრივ. არ არის დაცული სტანდარტი მისი დამზადების ყველა შემთხვევაში. კი ბატონო, თორე მე არ ვამბობ რომ ყველას. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ის ლამინატი, რომელიც ასე ვთქვათ, დაშვებულ ნორმებში ზის, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი მაჩვენებელი სწორედ თქვენ ძანეთ, რომ ფორმალდეჰიდის შემცველობაა, ის არ უნდა აღემატებოდეს 10 მილიგრამამდე, 100 გრამში ხაერში. ანუ ეს არის დასაშვები ნორმა. ამის ზევით უკვე და ამის მიხედვით მოხდა კლასიფიცირება და ვთქვათ, ამას დაარქვეს E1. აი ეს E1 ლამინატი, რომელიც ქარხანა როდესაც რო აწარმოებს, აუცილებლად მიანიშნებს საბუთებში თვითონ მასალასაც კი აწერია, რომ ის უნდა იყოს E1 და ეს არის ის მასალა, რომელიც დახურულ შენობებში შეიძლება სახში გაკეთდეს ყველგან ყველაფერი. აი შემდეგ E2 და E3, ესენი უკვე აუცილებლად, ну ჩვენთან მოხმარებაში არც ვიცი თუ არის ეს, ალბათ გარეთ სადღაც თუ განიავება რო ხდება, ან რატო, ალბათ სიაფის გამო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა აქ რაც შემოდის აბსოლუტურად ყველა წესით არის E1, მაგრამ არის მეორე ამბავი. რამდენად შეესაბამება, თორე ყველა მასალა რაც შემოდის სერტიფიცირებულია, ყველა ქარხანა რა თქმა უნდა სერტიფიკატის გარეშე ვერ გამოუშვებს და ვერ არ შემოვა საქართველოში ისე მასალა, თუ არ აქვს შესაბამისი ვთქვათ სერტიფიკატი, მაგრამ სამწუხაროდ აი სწორედ ეს არის რამდენად შეესაბამება. ეს რას ნიშნავს? თუ შეიძლება გითხარით, ანუ სერტიფიკატი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ეს არ იყოს რეალური? რეალურად როგორ? კი ბატონო, სწორედ. აი თქვათ მაგალითად ეს ნიშნავს რას? შენიერი მაჩვენებლებით შემოდის, რომ იქ რაც დასაშვებია ყველაფერი, წერია რომ ეს ესია, ესია, ესია. კი ბატონო, წინვალეთ წერია და კი ბატონო, მაგრამ ზოგი დამამზადებელი ასრულებს ამას, ზოგი დამამზადებელი არასრულებს ამას. ძირითადად ეს უჭირს იმნაირ ქვეყნებს, სადაც ხე არ მოიპოვება და ამიტომ სიაფის გამო მაქსიმალურად ცდილობენ, რომ რაღაცით გააიაფონეს. ან არის კიდე ესეთი ხდება, მეორადი გადამუშავება ხდება. ანუ თქვა სიტყვაზე ის დაწუნებული მასალა რაც ხდება, გამოდის, ისე არ დაიპრესა, რაღაც ხანდახან ხდება მეორადი გადა. ამიტომ ეს დაუშვებელია და ამიტომ ის წარმოებები აქ არ ელაპარაკი არც ერთ კომპანიას არ ვასახელებ, არც ერთ ქვეყანას, მაგრამ არის მართლა ისეთი კომპანიები და მაინც უნდა ვთქვა, რომ ძირითადად მაინც ევროპული კომპანიებია, რომელიც დაკენებული აქვს საქმე ისე, რომ უბრალოდ იქ რომც უთხრა, რომც თხოვო, რომ დამიმზადე მე თქვა მეორე ხარისხის, თქვა მეორე, ალბათ არ გაიკეთებს, ალბათ კი არა, ვიცი რომ არ აკეთებს. აუცილებლად შეესაბამება ეს ყველაფერი ნორმებს, იმიტომ რომ ის საქონელი გადის როგორც თავის ქვეყანაში, როგორც ევროპაში, იგივე საქონელი გადის სხვაგანაც და ამიტომ ამის მიხედვით შეიძლება ერთი არჩევითობა ვთქვათ, შეიძლება მივანიჭოთ პრიორიტეტი, მაგრამ არ არის ახლა მე არ მინდა რომ სხვაზეც არ თქვა, არის სხვა ქვეყნები, შეიძლება არ არის ევროპული, მაგრამ იქაც რა თქმა უნდა არის ძალიან კარგი კომპანიები, ძალიან სერიოზული კომპანიები, მაგრამ აქ უკვე ხდება ერთი რამე, რა ქნას ადამიანმა როგორ გაიგოს. სხვათაშორის ეს ძალიან რთულია, ესე იული არ არის. პირველ რიგში ალბათ მე ერთ რამეს ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი იქნება თუ დაინერგება და მოხდება შემოწმება, რაღაც კომიტეტი იქნება, რაღაცა ლაბორატორია იქნება თუ რაღაცა და პერიოდულად, მე არ ვამბობ ყველა იმაზე, მაგრამ პერიოდულად რომ მოხდეს შემოწმება, აუცილებლად თავს იჩენს სადღაც რაღაცა ის უარყოფითი და ასე დროს უნდა რა თქმა უნდა სახელმწიფომ უნდა დაიცვას თავისი საზოგადოება. დიახ, ვიდრე მაგ თემაზე გადავიდოდეთ, რომ სახელმწიფომ უნდა დაიცვას თავისი საზოგადოება, ამის შესახებ შესავალში წვდით, მანამდე კიდე
ერთხელ გთხოვთ, რომ თუ შეიძლება გვიამბოთ იმპაქტის შესახებ თქვენს ოფისში, კიდევ ამ როგორ დაიწამლეთ? ხო, ნუ თანამშრომლების მთელი გუნდი, რამდენადაც მე მახსოვს, იმიტომ რომ ეს კიდე ერთხელ იქნება რაღაცა საინტერესო ინფორმაციის მიმწოდებელი გახდეს საზოგადოებისთვის, ანუ იყო შენობაში და რაღაცა შენს გუნება განწყობაზე, შენს ჯანმრთელობაზე მოქმედებდეს ყოველდღიურად და ამას ვერ ხვდებოდე, მე მგონი საკმაოდ საშიშია და ო კი ბატონო, მაშინ გეტყვით, ახლა ერთი ეს ადრე იყო, ახალი დაწყებული ქონდა მაშინ და მაშინ ოფისიც პატარა ქონდა, ავეჯიც მაშინ დამზადებული იყო, აქ დამზადებული იყო, მაგრამ უბრალოდ ის არის, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში მასალები შემოტანილი ჰქონდათ უცხოეთ? არა, არა, ჩვენ ეს უკვე აქ ეს მასალები ჩვენი მასალა არ იყო. ეს ჩვენ უბრალოდ რო ვიწყებდით, შევიძინეთ უკვე, შეუკვეთეთ, ასე ვთქვათ და შევიძინეთ უკვე აქ დამზადებული. ხო, და უბრალოდ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ, ხო, პირველი რაც არის, ეხლა მაინც იგივე თემა აქ მაინც უნდა მეთქვა ეს და ისედაც ვიტყოდი ამის გარდა. აი წეღან წამოვიწყე, რომ აი როგორ გაარჩიოს ადამიანს, ხო, მაინც და ესე იგი პირველი მაინც არის ერთი რამე, რომ სუნი არის დამახასიათებელი, როდესაც არა მარტო ვთქვათ ქიმიური რაღაცა სუნი, არა მარტო ვთქვათ რომ წებოს სუნი ვთქვათ, ასე კი არა, აი ნებისმიერი სუნი, საერთოდ სუნი არ უნდა გქონდეს. ნორმალურ მასალას ესეთი მძაფრი სუნი არ უნდა გქონდეს. ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გავარკვიოთ რატო რა არ ამასალა და როგორ. მაგრამ მაგის იქით კიდევ არის, შეიძლება არ გქონდეს სუნი, უკვე ის უკვე ლაბორატორიამ უნდა გამოიყოს, მაგრამ აქ ახლა ესეთი მდგომარეობა იყო, რომ თითქოს მძაფრი სუნი არ იყო, მაგრამ რაღაცა ახალგაზრდა გოგონა ყავდა ჩვენი თანამშრომელი და ახლა ყველას არა, მაგრამ რაღაცა მეરે ყველამ თქვა, რომ ჩვენ ყველას რაღაცა პრობლემები ქონდა იქ, რაღაცა ეს და ალერგიული რეაქციები წავიდა, ალერგიული რეაქციები, რომელიც ფაქტიურად ვერ აიხსნა, ეხლა რაღაც წამლები შეიძლება მიიღო კი არა, შეიძლება კი არა მიიღო, მერე გავიდა კიდე დრო ისევ რაღაცა და ესე მუდმივად რაღაც და მერე წამოვიდა უკვე ექიმიდან ის, რომ რა პირობებში მუშაობთ, რა როგორ რაღაც, აი აქედან მერე რაღაცნაირად მივედით იმაზრამდე, რომ თქვათ ეს თურმე ყველაფერი შეიძლება ავეჯმა გამოიწვიოს. და დღესდღეობით ახლა მე არ მინდა ახლა ძალიან უბრალოდ ასეთი მით უხერხული ახლა ყველა, მაგრამ უბრალოდ მე მინდა თხოვოს უყოლას, რომ თუ კი ოდნა მაინც სუნი არის, ნამდვილად აუცილებლად უნდა გავარკვიოთ ეს რატოა და რა არის. და თუ კი თქვათ რაღაცა მოხდა თაბრუსხოვებიც ის, ეხა კარცინოგენული ნივთიერება, რომელიც გამოიწვევს შეიძლება 10 წელიწადში და 20 წელიწადში მერთმან უკნას, ის უცბად არ დაგეტაკება, მაგრამ ესეც ხო საკმარია უკვე ასეთი მდგომარეობა, რომ ამდან მით უმეტეს ავეჯის გარდა მე ქალბატონინგაძე იტყვის სამშენებლო მასალასაც თუ აქვს, ავეჯსაც თუ აქვს, ყველაფერი დაბინძურებული თუა, უკვე ეს ყველაფერი ძალიან ბევრია უკვე ადამიანისთვის და ამიტომ თურმე ადამიანმა ყველაფერს უნდა მიაქციოს ყურადღება. დიახ, რაც გინდა აკეთე. აი ძალიან ბევრ ესე რა ვთქვათ ადამიანს მიაჩნია, რომ ესეთი პოზიცია დღეს სახელმწიფოს მხრიდან საქართველოსი ბიზნესისთვის მიცემული. ანუ ადამიანები საკმაოდ ჯანსაღად მოაზროვნე ჯგუფი, ვარაუდობს, რომ სანამ სახელმწიფოს არ ექნება სტანდარტი და ლაბორატორიები, სადაც სამშენებლო და სარემონტო მასალების ხარისხი შემოწმდება, შედეგი ვერ გვექნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქაბატოინგა? რთული საკითხია. ესე იგი 21 საუკუნე თავისი განვითარებით, დადებით, ბევრ დადებით მომენტებთან ერთად, კომუნიკაციის საშუალებებია თუ სხვა და სხვა რამეებია, ძალიან ისეთ საფრთხეს გვთავაზობს. ეს არის ქიმიის შემოჭრა ადამიანის მოღვაწეობის ყველა სფეროში. არ არსებობს დარგი, რომ ქიმია ფართოდ არ იყოს. ეს არის საყოფაცხოვრებო, ეს არის სამშენებლო, ეს არის ავეჯი, ეს არის ტანსაცმელი, საკვები, ჰაერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რომ ჩვენ ვართ ძალიან რთულ სიტუაციაში და ამისი ყველაფრის დარეგულირება, რა თქმა უნდა, და თავის დაზღვევა. ესე იგი ცნობილია ის ფაქტიც, რომ აი დაავადებათა უმეტესობა დღეს ამის ხვედრი, ტვირთი მაინც მოდის ეკოლოგიურ ფაქტორებს.
Garemoze modis, რა თქმა უნდა, რომელსაც განვითარებულ ქვეყნებში კარგად ითვალისწინებენ, პროფილაქტიკურ ღონისძიებებსაც იმუშავებენ და რაც შეეხება ისეთ ქვეყნებში, როგორც ჩვენ გვეწოდება განვითარებადი, აი ასეთ ქვეყნებში ეს პროფილაქტიკის საკითხები წინაპლანზე არ არის წამოწეული. Ეხლა ჩვენ ქვეყანაში რომ იყოს იმის საშუალება, რომ აი ადამიანი მოიწამლა და მაშინე შეიძლებაოდეს დიაგნოზის დასმა რითი და ეს ფიქსირდებოდეს, ხდებოდეს მისი იდენტიფიცირება, ხო? მაშინ განგაში ატყდებოდა ნამდვილად, რომ აი ამდენი ამ მიმართულებით, აი აქედან დაიწყებოდა აქედან მთავრობის შეშფოთებას და სხვა სტრუქტურების შეშფოთებას, იმიტომ რომ თურმე ეს ამას იწევს. ეს ახლა დღეს არ არის წინაპლანზე, იმიტომ რომ ალბათ თქვენ თუ ხსმენიათ, იყო რაღაც შემთხვევა სკოლაში, რაღაც შეუძლოთ იყვნენ ბავშვები მოიწამლენ ან სადმე სხვაგან, აი და თუ შემდეგ გამოსულა ვინმე და უთქვია რითი, აი მიზეზი. მიზეზი. ძირითადად ამ შემთხვევაში ინტერესი მიმართულია ხოლმე იგივე ბუფეტისკენ. რა თქმა უნდა, და დანარჩენზე არავინ არ ფიქრობს და სხვათაშორის ისიც. ეხლა მე რომ გითხრათ, ესე იგი, ამ სამშენებლო მასალებითა და ავეჯის გამოყენების შედეგად მსოფლიოში მთელი რიგი დაავადებების წინაპლანზეა წამოწეული. ეს ინტერესო თუ შეიძლება. ეს არის ავთვისებიანი სიმსივნეები. ეს არის რესპირატორული, არ უსასუნთქი გზების დაავადებები. ეს არის გულში ძაფთა სისტემის დაავადება. ეს არის ალერგიები, ეს არის უნაყოფობა, ეს არის თირკმელების დაავადება, კუჭნაწლავის ტრაქტის დაავადება, ღვიძლის დაავადება, ეს არის უნაყოფობა, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია. ეს არის ცენტრალური ნერვულ სისტემაზე მოქმედება. ესე იგი, ჩამონათვალი არის ძალიან ფართო სპექტრის. შეგეშინდება, მაგრამ ეს ყველაფერი დაგროვილი მასალისა და დაგროვილი მონაცემების საფუძველზეა გაკეთებული ეს დასკვნა. და ჩვენ დღევანდელ სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ესე იგი, რა იწვევს ადამიანის სიკვდილიანობას, იგივე ჩამონათვალი გვაქვს. რა იწვევს ადამიანის სიკვდილიანობას, იმასაც, რასაც აი ეს ყველაფერი, ეს არის სამშენებლო მასალები თუ ეს არის ავეჯის დამზადების დროს გამოყენებული სხვადასხვა ნივთიერებები და ტრიალებს. ფორმალდეჰიდი, ფენოლი, სტიროლი, ხსნელი, საღებავი, ლაქები და კიდე ძალიან ბევრი რაღაცა, რომელზედაც უნდა საერთოდ უნდა ვილაპარაკოთ. ასეთ სიტუაციაში იცხოვრობენ და იზრდება მომავალი თაობა. გარკვეულ თაობა რაღაცა მაინც შეგუებულია ასე თუ ისე, მაგრამ ახალ თაობას ძალიან უჭირს ეს და სწორედ ძალიან ისეთი დაავადებები გაახალგაზრდავდა და ახალგაზრდა ასაკში ემართებათ, რომ გაგიკვირდებათ. მიზეზი, აი მიზეზის დადგენა არის სრული. მე რთული, მე ვიტყოდი იმას, ეს საქართველოში რთული მიზეზის დადგენა. რა თქმა უნდა, საქართველოში არის რთული მიზეზის დადგენა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ არის სათანადო ლაბორატორიული კონტროლი. მე ერთ რამესაც ვიტყოდი, რომ ასეთი მშენებლობებია, ხო? ასეთი სახლები შენდება რა. არის ლაბორატორია, რომელიც შევა, შეისწავლის რა მდგომარეობა და მე ჩააბარებს ამ სახლს მოსახლეს, რომელმაც ამდენი თანხი გადაიხადა. ხო არ არის ასეთი სისტემა მიღებული? არადა უნდა იყოს, ეს ჩვეულებრივი ამბავია. ჩვეულებრივი ამბავია, რომ სახლი აშენდა, რითი შეიძლება, როგორ შეიძლება. ეხლა ერთი რამეა, იცით, ეხლა თქვენ ბრძანეთ ნუმერაცია, ხო? ეხლა მე ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ მოსახლეობას, ვინც რემონტს აკეთებს, არა, ამაში გაცნობიერებული არ არის. ჯერ ერთი, ეხლა ერთ მაგალითს მოგიყვანთ, თქვენ ბრძანეთ, რომ სერტიფიკატი აქვთ და კარგად წერია ეტიკეტებზე, ყველაფერი კარგად არის დაწერილი. აი მე გეტყვით, რომ მსოფლიო ალაპარაკებული არის აზბესტზე. აზბესტის პრობლემა არის ქვეყანაში, რომელიც მსოფლიოში, რომელიც იწვევს ავთვისებიანი სიმსივნეების განვითარებას. მართალია, ზემოქმედებიდან მოკლე დროში არა, დიდი დრო გადის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენი მოსახლეობა, რომელიც კონტაქტში იყო, დღეს ღებულობთ შედეგს, ხო? ვერც ერთ შემოსულ მას, ჯერ ერთი აზბესტი ორი სახის არის, ამფიბოლური და ხრიზოტილური. ამფიბოლური აიგრძალა ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ რომ ნახოთ ოფიციალურად, მაინც შემოდის და შემოსული აზბესტი, სხვადასხვა მასალები შემამჭიდროებელი, აზბესტის ბოჭკო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესე იგი ტონობით შემოდის.
და ვერცერთ სამშენებლო კომპანიებში ჩვენ ვერ ვნახეთ ეტიკეტზე, რომ სადმე მითითებული ყოფილიყო აზბესტი. ესე იგი, ეს არ არის მითითებული და ეს ალბათ რატო არის ასე, ვერ გავიგე. ალბათ იმიტომ, რომ არ არის კონტროლი. იმიტომ, რომ არ არის კონტროლი. ესე იგი, საბაჟოზე უნდა ხდებოდეს ამის ყველაფრის შემოწმება და საერთო შემთხვევებში უნდა იყოს იმის საშუალება, რომ ლაბორატორიულად დამტკიჩდეს ეს რა შეიცავს, როგორ შეიცავს, რანაირად შეიცავს, აი ფორმალდეჰიდს ენერგია შეიცავს თუ არა 10 მილიგრამის ოდენობით უფრო მეტია. ესე იგი, თუ ჩვენ არ გავაკონტროლებთ ჩემო მტანი, ისე ჩვენი კარები ფართოდ არის ღიად ნებისმიერი პროდუქციის შემოტანისთვის და მეც გეტყვით, დღეისთვის საქართველოში რეგისტრირდება, აი ქვეყანაში როცა შემოდის რაღაც პროდუქცია, ხო უნდა დარეგისტრირდეს, არა? ოფიციალურ რეგისტრაციას გადის მხოლოდ პესტიციდები, სოფლის მეურნეობაში გამოყენებული შხამქიმიკატები და პესტიციდები და სადეზინფექციო საშუალებები. დანარჩენი ქიმია არ გადის რეგისტრაციას. ესე იგი, რო შემოიტანო რაღაც აგრძალულიც ან აუგრძალავით ან როგორიც არის, არა, ან მერე მისი განთავსება, მისი შენახვა, იგივე სამშენებლო მასალები სადღაც ხო ინახება, არა, ირგვლივ გარემოს ხო აბინძურებს, ირგვლივ მოსახლეობაზე ხო ზემოქმედებს, არა, ეს ყველაფერი უნდა იყოს როგორც იტყვიან აღწერილი, კონტროლირებადი და ნებისმიერ ვარიანტში, ნებისმიერ მომენტში უნდა შეიძლებოდეს დადგენა. ჩვენ ისე მივდივართ ადამიანთან, ამდე ხო? ეს ადამიანები ასე გაურკვეველ სიტუაციაში კი არ უნდა იყვნენ, არამედ უნდა შეეძლოს ექიმს დაადგინოს რისგან არის გამოწვეული. ეხლა მინდა გითხრათ, რომ თითეული ქიმიური ნივთიერება, სტიროლია, ფორმალდეჰიდია, ფენოლია თუ სხვა და სხვა არის, პოლივინილქლორიდი და 1000 თანამედროვე ნივთიერებები, ესენი ყველა შესწავლილია მაქსიმალურად. იციან ეს როგორ მოქმედებს, ინგალაციური გზით როგორ შეიჭრება კუჭნაწლავის ტრაქტი და როგორ მოხდება კანიდან მოხდება თუ არა, რა რაოდენობით უნდა იყოს დასაშვები რაოდენობა, აქ მინდა ხრათ, როცა ნივთიერებას ასე უშვებენ და ნივთიერების შემცველ პროდუქციას, იქ ყველაფერს სწავლობენ. აი სამუშაო ზონის ჰაერშიც რამდენი უნდა იყოს, რომ იმან უარყოფითად არ უნდა იმოქმედოს. ამას დღეს ვინმე ზომავს ჩვენთან, ან არსებობს რაიმე საზომი ხასაცკოები? მე გეუბნებით რა მონაცემებით არსებობს და სოფლიო რითითაც სარგებლობს. სოფლიო სარგებლობს ამ მონაცემებით. იქამდე შესწავლილია დასაშვები დოზა ადამიანისთვის რამდენი შეიძლება იყოს, რომ აი ამის შემდეგ უკვე იწყება პათოლოგიური პროცესი, ამის შემდეგ ჩება უკვე გადახრა. აი ეს ყველაფერი იმდენად ერთი მხრივ იმდენად მაღალ დონეზეა შესწავლილი და იმდენად ყველაფერი ცნობილი ამ ნივთიერების შესახებ, რომ იმის თქმა, რომ ჩვენ არ ვიცით რითი გახდა ეს ადამიანი ალათან, რა მიმოქმედა, როგორი მოქმედა, მე მგონი ისეთ არა ვართ ახლა ჩვენ ისეთ სიტუაციაში და ისე გაუბედურებულ მდგომარეობაში, რომ ეს ლაბორატორიული კონტროლი და ეს ლაბორატორიული ზედამხედველობა არ იყოს ქვეყანაში ინსპექტირებადი, არ იყოს ინსპექტირებადი. დიახ, უკაცრავად ჩვენ სპენელი ყავს, გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ? გამარჯობა, ხოლო. გამარჯობა. პირველ რიგში მადლობა, რომ ძალიან სერიოზულ და საინტერესო თემაა. თქვენ გვანდლობთ, რომ გისმენთ. მაგრამ სამწუხაროდ ვერთაკრას ვხსებოდი, მაგრამ ახლა მომავალში ალბათ ეს ამის გაკეთება არარეალურია, მე ესე მგონი, იმიტომ რომ მანამდე მოსაწესრიგებელი ისეთი უფრო სერიოზული საკითხები, როგორც კვების ტექნოლოგია და იგივე ხარის დაბინძურება. დამეთანხმებით, რომ ესენიაო ალბათ უფრო პირველ რიგში, უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ახლა საშენი მასალები გასაგებია, მაგრამ ყოველდღიურად რას ვჭამთ ელემენტარულად, ამაზე არ აქვს პასუხი. პურის გამოცხობაზე ელემენტალურად ჯერ კიდევ გამახსენეთ და ისე გაურკვევიათ, რომ საფუარი რამდენი ხან ემის მომწავლენებას და არავარგისენებაზე ლაპარაკი, მაგრამ საფუარის პრობლემა ვერ მოუგვარებიათ და საშენ მასალებამდე ჯერ იმდენად შორია, კიდევ ვიძახ მეტმაკას უცდებოდე, გამეხარდებოდა. და კიდევ ერთი სტუმარ მახსენა ქვეყნის განვითარებაზე და ასე შემდეგ. ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ მე მგონი დღესდღეობით განვითარებადიც აღარ არის, იმიტომ რომ ეს უფრო რაღაცა ალბათ უფრო გამათხოვრებულთან უფრო ახლოსა ვიდრე განვითარებასთან, იმიტომ რომ როცა ქვეყანასთან არსებობს არანაირი პატივისცემის დამოკიდებულება და არანაირი ანგარიშგაწევა, უკაცრავად იმას სტენიან, რაც მოისურვებათ და
თქვენ როგორც აღნიშნეთ, არც ლაბორატორია არსებობს, არც არავითარი კვლევითი ორგანოებიდან, რა პრობლემაა, პრინციპი ასაღებენ რა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. მეორე მსვენელი გყავს ხაზზე, გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. მე ერთ-ერთ საუბრიდან შევიტყვე ალბათ, რა ვიცი, რომ შიფერშიც არის ეს, ხო? მე ბინა როცა მივიღე 74 წელს, შიფერი ღია ივანია და ნახევარი წელს ზემოთ არის ცოტა სიმა, მეტრა ნახევარზე იქნება ალბათ სიმა, და ნუ ჩემი ღია ივანია, რამდენი წაშიშია ეს? დე ხამას გიპასუხებთ ქაბატონი ინგა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ქაბატონი ინგა, ალბათ თქვენ გასცემთ პასუხს რამდენად საშიშია და ალბათ უპასუხებთ იმ მოქალაქესაც, რომელსაც უიმედო მდგომარეობა ესახება და რატომღაც მიაჩნია, რომ პირველ რიგში აუცილებლად საკვები პროდუქტების საკითხი უნდა მოგვარდეს, თუმცა მე პირადად ფიქრობ, რომ ყველაფერი ერთდროულად რომ მოგვარდეს, ამას ხელს არაფერი არ უშლის, უბრალოდ ნება და სურვილი უნდა. დე ისვენთ. თქვენ ერთ რამეში ვერ დაგეთანხმებით, იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ მარტო საკვები პროდუქტები იყოს განხილული და პურის პრობლემა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სამშენებლო მასალებით, საკვები პროდუქტებით, ტანსაცმელით, ჰაერით, ეს ყველაფერი კომბინირებულად მოქმედებს ადამიანის ორგანიზმზე და თუ სახელმწიფო მოისურვებს, თუ სახელმწიფო ინებებს, ამათი ყველაფრის მოწესრიგება ერთი მეორის მიყოლებით უნდა მოხდეს. ისე რომ გამოყოფა ადამიანმა შეიძლება ძალიან კარგად იყვებოს, მაგრამ იცხოვროს ისეთ ბინაში, სადაც დიდი რაოდენობით ფორმალდეჰიდი გამოიყოფა, ან სხვა რამე გამოიყოფა, ან აზბესტი გამოიყოფა, ამ საღებავებში წყვიარი და მას სხვადასხვა დაავადებები დაიმართოს. არ არის გარანტირებული. ესე იგი, მარტო ერთი პრობლემის მოგვარება ვერ მოაგვარებს. კომპლექსურად უნდა მოგვარდეს და მე ერთ რამეში გეთანხმებით, რომ დღევანდელი გადასახედიდან, დღევანდელი ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, რაც მსოფლიოშია დანერგილი, მე არ ამგონია, რომ ამის მოგვარება ასეთი რთული იყოს, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ბევრ რამეს ისეთ ვხედავთ, რაც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და წარმატებით ართმევენ თავს აი ამ საკითხებს. და უპირველეს ყოვლისა, აქ უნდა იყოს ადამიანისა და მომავალი თავების ჯანმრთელობაზე ლაპარაკი. ეხლა რაც შეეხება აზბესტან მიმართებაში, რა თქმა უნდა, თავიდანვე უფრო მეტად საშიში იყო, მაგრამ ეხლა საშიშროება არ აქვს დაკარგული, რამე თუ მისი გატეხვის ან გახეხვის ან რაღაცის მომენტში. აქ მთავარია, რომ აზბესტის ბოჭკო ხვდება თუ არა ჰაერში. ეს ხვდება, როდესაც ზიანდება ეს მასალა, ან და როდესაც ახლად იყენებენ აზბესტის შემცველ რაიმე მასალას. და ისე რომ ქალბატონო, თუ მოიშორებთ იმ აზბესტის შიფერს, აზბესტის შემცველ შიფერს, რომელიც სხვათა შორის ეხლაც იყიდება ელიავას ბაზრობაზე და დიდი ემითი არის, მე პირდაპირ გაოცებული ვარ, როცა მსოფლიო ამაზე მიუთითებს, რომ იქნას ამოღებული ხმარებიდან და ჩვენთან კიდე ფართოდ გამოიყენება. ისე რომ თუ მოიშორებ, ძალიან კარგი იქნება. დე, ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავითს მიმართავ ამჯერად. ბატონ დავითი, იცით, თქვენი კოლეგების ბიზნეს წარმოადგენლების დამოკიდებულება არის ასეთი, რომ თუ მოთხოვნა არ იქნება დაბალხარისხიან პროდუქციაზე, შესაბამისად ის ბაზარზე ვერ იერცებებს და ბუნებრივად გაქრება და თითქოს და თვით კონტროლირებადი სიტუაცია შეიქმნება და აი ეს უშველის ამ რთულ მდგომარეობას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეთანხმებით თქვენს კოლეგებს? ახლა მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ახლა თუ ნებისმიერ ბიზნესის სფეროში თუ მოთხოვნა არ არის, რა თქმა უნდა, ის ძალომრებულად ამოვარდება იმიდან და ალბათ აღარ ჩამოიტანს არავინ, მაგრამ ახლა რა ხდება, ადამიანი როდესაც ვთქვათ თვითონ თავისთვის ვთქვათ აკეთებს და ყველაფერში ჩაიხედა და ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ის არასოდეს არ გადაიხრება რაღაცა ვთქვათ 10%-იანი სხვაობით ცუდი მასალისკენ ან რაღაც, და თავისთვის ყოველთვის უფრო კარგს შეიძლება, ხო, ესე მგონია. თუ კი ვთქვათ მოხდება ისე, რომ ხა მე მივდივარ სადრო, აი ვინც უმზადებს, ალბათ მისი ძალიან ისეთი კეთილშობილები უნდა იყოს უყოლა, რომ იმან არის კარგი. ანუ მორალი უნდა დადგეს წინაპლანზე ამ შემთხვევაში ბიზნესთან ერთად. ხო, მაგრამ ეხა რა არის, იცი, თუ ეს მაშინ ახლა უსუმარტივად გამოვა ეს ყველაფერი, თუ კი გაკონტროლდება
მაშინ ჩვენ აღარ დაგვჭირდება ამდენი თავის ტკივილი, ამდენი შეხედვა იმის გინდაც საკვე პროდუქტებზე, ვადებზე თუ რა ქვია იმას დამამზადებ რა არის შიგნით. ეს თუ კი გაკონტროლდება, მე ვიცი რომ სახელმწიფო მიცავს, ეს გაკონტროლებულია, რაც შემოვიდა აქ, ვიცი რომ კარგია. რახან ეს არ კეთდება და თურმე აგებს მენელმას თქვა რომ მასიურად არ კეთდება და ვიცი მეც რომ ძალიან ბევრი სფეროა ეს, მაგრამ რა თქმა უნდა მე ქალბატონი გასაცოცხლად ხვები ეს ერთად კომპლექსურად ის მომკლავს თუ ეს მომკლავს რა მნიშვნელობა აქვს, ამიტომ მარტო ეს როდისღაც არ ვიცი ხვალ იქნება ზეგ იქნება ალბათ წამოვა ეს თემა აუცილებლად ალბათ იქნება სპეციალური შესაბამისი სამსახურები რომლებიც ამას გაუგეთებს კონტროლს ლაბორატორიულად ყველანაირად და ეს ძალიან იდეალური მარა მანამდე ადამიანი თვითონ ცდილობს რომ გაერკვეს ამ გარკვევისთვის აგერ რაღაც შეიძლება რაღაც ინფორმაციები თქვათ ისევე თუნდა მიიღოს იმ გამყიდველისგან თქვათ ვინც ყიდის ამას ბევრ შეკითხებს აძლევს ეს როგორის რომ თუ იკადრა ხო მაგრამ ის პასუხები რამდენად სანდოა რამდენად კეთილსინდისიერი არიან იგივე იმ ბიზნესში ნუ თუ კეთილსინდისიერების მიმართულებით ვიმსჯელებთ მაშინ საერთოდ არ უნდა შემოქონდეთ მსგავსი პროდუქტი ხო ან უნდა უხსნიდნენ მომხმარებელს რომ ეს კი იაფიღირს და შენ ისეთ მომხიბლავად გეჩვენება მისი. ზოგი უხსნება სხვათაშორის, ზოგი უხსნის მართლა რომ აი ეს თქვათ არის ესეთი, ეს არის ამ და ასეთი ის, მაგრამ ეხლა არის ის რომ სიაფის გამო დღევანდელ მდგომარეობას რო გადავხედოთ ადამიანს შეიძლება მაგი და არა აქვს საერთოდ და ფიქრობს ეხლა მე რა დროს ის არის ეხლა მე რა ის საშუალებაც მაქვს. აი იმნაირ მაგიდას გავაკეთებ ეხლა და მე ნერევიზავ რაღაცას და ამიტომ მაინც არის რომ ის ეკონომიურობის გამო ფასის გამო მაინც ალბათ ის იაფიანმა ანტორ საქართველოსში ჯერ კიდევ ისე ვართ რომ ჩვენ ძვირადღირებულებს ვერ ვკიდულობთ ალბათ რაც უნდა ვიყიდოთ და დიახ გმადლობთ კიდე ერთი მსმენელი ახაზზე გისმენთ გამარჯობა დიდი მადლობა ძალიან საინტერესო სტუმრები ხართ აი სტუმარმა თქვა რომ ძალიან ბევრი საშუალებებია იმისი რომ შეიქმნას რაიმე ლაბორატორიები სადაც უნდა შემოწმდეს აი მე ძალიან ხშირი მსმენელი ვარ რადიო პირველის და ძალიან ხშირად მოყავთ სტუმრები თუ კვებასთან დაკავშირებით აი მე მაგალითად ავეჯთან დაკავშირებით ახლა ძალიან მაწუხებს ეს მაგრამ ჩვენ მსმენელები ვისმენთ ამას მაგრამ იმას კარგად ვხვდებით რომ ნება არ არის მთავრობის ნება არ არის რომ ალბათ ძალიან შეუწუხდება ბიზნესმენები და აბა რა თუ კი შეიძლება ამის შექმნა 1000 სამკრო ალბათ თბილისში სადაც ეს ავეჯი იჭრება და თვალდახაშვა კეთდება ავეჯი რას როგორ გავიგოთ ეს რას ვყიდულობ აი იქნებ ვინ უნდა დააყენოს ეს საკითხი ჩვენ მსმენელებს რა შეგვიძლია დე გმადლობთ კიდე მეორე მსმენელი ხაზზე გისვენთ. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო თემა არის და ძალიან საჭირო ბოროტო, რა თქმა უნდა, ლამინატი და დამინძურებო გარემო და ყველაფერი, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს საბჭოთა კავშირის დრო, ბოლო პერიოდი, ჩემი შენობა იყო ვაკეში აგურის, რომელსაც ანგრევდნენ ძველებურ შენობას და აგურს აგურზე ვერ ვაცილებთ, მუშები ამბობდნენ უკეთეს რა უნდა შემოვიდეს, რომ აშენდა ამხანაგობის ბინე ბეტონით, კინა ესე იგი ბეტონის ფილებით თუ რა ქვია იმას რომელიც მზადდებოდა ცემენტისგან და იმ სიმძიმე რომ აი რომ მოხდეს ყველაზე დიდი კატასტროფა ღმერთმა დაგვიფარო საქართველოში მიწისძვრები გადაუვალია და არის ეკოლოგიურად ასე მდგომარეობაში ის ისების მსუბუქი მასალები ჯობია იმ ბეტონისას რომ ასეთი სხვეპლი არ იქნება მოსახლეობაში მაგალითად მაგრამ აი ეს ლამინატები დესინ რა თქმა უნდა ამას ინსტრუქცია უნდა ძალიან დიდი თემა არის თავისებური მოხმარება უნდა განეიტრალება უნდა რომ ეს შეგაჟია ცელოფანების პარკი სამდები ვერ მოგვარებულა და ეს მოგვარდება ძალიან დიდი თემა არის და ძალიან ბევრი სალაპარაკო მაპატიეთ ასე მოკლედ გეტყოდით გმადლობთ მოკლედ თუ შეიძლება ესეთი რაღაც გავაკეთოთ რომ ვიდრე სახელმწიფო სტანდარტები შემოუღია და მკაცრი კონტროლი დაუწესებია ვასწავლოთ მოსახლეობას როგორ დაიცვას თავი
აი თქვენ ბიზნესის წარმომადგენელი ხართ და ესე რომ თქვათ, ვიმედოვნებ ეს ძალიან უხეშად ნათქვამი არ გამომივა, ბევრი ხრიკები იცით, ვინ რა მეთოდებით მუშაობს ბაზარზე, აი როგორ შეიძლება ადამიანს თქვენს ახლობას ასწავლოთ, რომ მან შეიძინოს ხარისხიანი პროდუქცია, როგორ ამოიცნოს ეს? არსებობს რაიმე ნიშნები, რაც დაიცავს მათ? ალბათ მაინც, ალბათ ესე ჯობია მაშინ, რომ არის ძალიან ბევრი კარგი კომპანიები, რომლებიც სერიოზულად უდგებიან ამ საკითხს, მუშაობენ მარტო კარგ მასალაზე, ასე ვთქვათ, არ ვამბობ რომელი და რა, მაგრამ იციან და მაგრამ შეიძლება რაღაც იყოს ცოტათი სხვაობა, ვთქვათ, რაღაცა ფაში, არა იმდენი რო ის, მაგრამ ასე რომ მაინც ალბათ ჯობია რომ სერიოზულ კომპანიებთან ურთიერთობა ვთქვათ და არა ისე რომ კი, მაგრამ მე როგორ დავრწმუნდე რომ კომპანია სერიოზულია? ხო არ არის გამორიცხული რომ მაშინ ჩავიდეთ იქაც არაკეთილ სინდისერებას ქონდეს ადგილი და ძვირად ღირებულად შემომთავაზონ ისე უხარისხო პროდუქცია? ერთი ალბათ მაინც ერთი შეიძლება ალბათ მაგის კითხვა ყველამ უნდა გაქცეთ პასუხი, თუ რომელი კომპანიის ნაწარმოები რომელი ქვეყნის თქვათ და ამითაც იქნება რაღაცნაირად თქვენს მიხვდეთ ახლა რომ რა მასალასთან გაქვთ თქვათ საქმე. მე წეღანაც თქვი რომ აი რაღაც ესეთი ძაფრის სუნის შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაამახვილოთ ყურადღება და შეიძლება თვითონ ხელოსანი ვინც აკეთებს იმასაც უთხრათ რომ ასეთ შემთხვევაში თქვენ ამას არ მიიღებთ ამ მასალას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევებია, მე არ ვლაპარაკობ ამას მართლა მოგონილ, ძალიან ბევრი შემთხვევები უთქვია ბევრს რომ ვერ გადავედით სახში, იმიტომ რომ ვანიავებთ ორი კვირა, ვანიავებთ ისეთი სუნია რომ ვერ შევდივართ. და ახლა დღესთან ისეთი მდგომარეობაა რომ დღევანდელ დღეს ხო ჩვენ ხო სულ შენობებში ვართ. სულ შენობებში, სახში ვართ თუ სამსახურში, სულ შენობებში და ეს შენობები ავეჯითაა სავსე, ხო? ამიტომ მართლა მნიშვნელოვანია ეს. მე ხა მე ჩემს ფეროს, ასეა ყველა თავის ფეროს, რა თქმა უნდა, ყველამ და იცის რა და როგორ და ყოველ შემთხვევაში აი ძალიან ძნელია ესეთნაირად ახლა ექსპერტი ვერ გახდება, ხო, ადამიანი ასე იმათ რა თქმა უნდა ნდობაზეც არის, ძალიან კარგია თუ თქვათ ისეთი კეთილ სინდისიერი კომპანიები იქნება, რომელიც თუ თქვათ მოტყუება არ შემოგვაპარებს, ხო, მოტყუება საერთოდ ამოვაგდოთ, არ უნდა მოატყუონ, მაგრამ როდესაც თავაზობენ მაინც დაარქვან თავის სახელი, ეს არის ეს, ეს არის ეს, ეს არის ეს და თვითონ აი ჩიოს იმ ადამიანმა თქვათ რა მეტად ზოგი ეკოლოგიას ანიჭებს, მე შეიძლება ზოგი ფასს ანიჭებს თქვათ, მაგრამ ის იცოდეს იმანეს რატოა ეს, რა არის და როგორ. დიდი მადლობა ქაბატო ინგა, როგორ შეიძლება დაიცვას თავი მოსახლეობამ? თუ აქ ამის საშუალება საერთოდ ან ბოდიში ვის უნდა მიმართოს იმ შემთხვევაში თუ დაიჭდება რომ მასზე ის გარემო რომელშიც მუდმივად უწევს ყოფნა ახდენს ნეგატიურ გავლენას? სამწუხაროდ ალბათ ერთიანი მიდგომა ამ საკითხის ადმი არ არსებობს და მეც ვერ ვიტყვი. მე ვიცი რაც იქნება, ეს იქნებოდა სისტემური მიდგომა, ეს იქნებოდა სისტემური შემოწევა, ეს იქნებოდა ლაბორატორიული კონტროლი, ეს იქნებოდა აშენებული სახლების ჩაბარება, ისე რომ ყველაფერი შესწავლილიყო, იქ მარტო ქიმია არ არის, გამოსხივებაც არის და ათასი რაღაც არის, რომელიც შეიძლება ადამიანზე ცუდად იმოქმედოს. მე ერთი მომენტი მინდოდა მეთქვა, იცით, იქნებ მთავრობამ ის მაინც შეძლოს, რომ პირველ რიგში ისეთ შენობებს მიაქციოს ყურადღება და ისეთი შენობები მოაქციოს სტანდარტის ქვეშ, სადაც აი სკოლები, ბავშვობაღები, თავშეყრის ადგილები, ათასი ოფისები არის, სადაც დილიდან საღამომდე უწევთ ყოფნად, აი ასეთი ოფიციალური დაწესებულებების კონტროლი მაინც მოხდეს, ვიდრე სანამ გადავიდოდეთ კერძო ბინებზე. იქნებ აქედან რაღაცა მაგალითი და რაღაც მასალა დაგროვდეს ამის შესახებ, იმიტომ რომ აი ასეთ შემთხვევაში
უფრო ადვილია დადგენა თუ რა არის და როგორ არის და მე აი ამის გადმოტანა მთლიანად მოსახლეობაზე და მოსახლეობის გაცნობიერებას რა თქმა უნდა იმის გამო რომ საფრთხე აიცილო უნდა იცოდე ხომ ამ ცოდნას და ამ ცოდნის ამაღლებას ხშირი ალბათ მედია საშუალებების ჩარევა სატელევიზიო გადაცემები უნდა უძღოდეს გარჩევა უნდა უძღოდეს თვითონ კარგი იქნება ბიზნესმენმა თვითონ წარმოადგინოს თავის პროდუქცია ილაპარაკოს მის დადებით და უარყოფით მხარეზე, რომ ადამიანმა უფრო მეტი იცოდეს. ეხლა სამწუხაროდ ჩვენ აი როგორც იტყვან პოსტფაქტუმ, ფაქტების შემდეგ ჟელობთ და ფაქტების შემდეგ იქ ვიღაცა მოიწამლა, იქ ვიღაცაზე ცუდად იმოქმედა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს საკითხი, იცით როგორ მინდა დავსვა, რომ აი ჯანდაცვის ხაზითაც არ არის საკითხი ისე დაყენებული, რომ ადამიანი რომ მოიწამლება მე ამის შესახებ ვილაპარაკე. დიახ, ამის შესახებ ვთქვი, მაგრამ კიდე გავიმეორებ, არ არის ესეთი ლაბორატორიული, რომ მოხდეს იდენტიფიცირება და მკურნალობა შესაბამისი იყოს. უფრო მეც გეტყვით, საერთოდ ქიმია გამოირჩევა იმითი, რომ მისი დიდი რაოდენობით ორგანიზმში მოხვედრის შემთხვევაში არის საშუალებები, მკურნალობა არის სპეციფიური მკურნალობა, ანტიდოტური საშუალებებია და ანტიდოტებიც არ შემოდის ჩვენ ქვეყანაში, ვინაიდან არ არის განაცხადი გაკეთებული, არიციან ექიმებმა რითი და როგორ რომ არის მოწამლა და სიმპტომატიური მკურნალობა ხდება, ესე იგი რა სიმპტომებიც აქვს ადამიანს იმის მიხედვით ხდება. ეს ასე არ უნდა იყოს. ან საფუძველი არ დგინდება, მიზეზი არ დგინდება. მიზეზი არ დგინდება, ვერ დგინდება, იდენტიფიცირება ქვია ამ პროცესს, როდესაც განისაზღვრება ან ბიოლოგიურ სითხეში, ან სადმე განისაზღვრება თუ რამ იმოქმედა ადამიანზე. როგორც გითხარით, ყველა ნივთიერება, რომელიც გამოიყოფა, ეს ძალიან ცნობილი ნივთიერებებია, ყველაფერი შესწავლილია მათ შესახებ და ასე რომ თუ მიზეზი იცი საერთო დაავადების შემთხვევაში, თუ მიზეზი იცი, მკურნალობაც უფრო ადვილია. ისიც ფაქტია, რომ ამ ბოლო ხანებში ამ ეკოლოგიური ფაქტორების ზემოქმედებით აი ჩვეულებრივი დაავადებაც კი ატიპიურად მიმდინარეობს. ესე იგი არ გავს ეს დაავადება იმას, რაც კლასიკურად არის წარმოდგენილი. ესე იგი ატიპიური ფორმები არის, რომლის მკურნალობაც საკმაოდ რთულია და ჩვენ იმასაც უყურებთ, რომ როგორ ხდება გართულებები, ადამიანი რაღაცად გახდება, ალბათ და მე დაუსრულებლად მკურნალობს და საშველი არ ადგება და წერტილი არ ესმება ამ მკურნალობას. ესეც გამპირობებულია განა ექიმების არაკვალიფიციური მდგომარეობით, არამედ იმითი, რომ ორგანიზმია მთლიანად მოშხამული სხვადასხვა ფაქტორებით და მისი მკურნალობა არ არის მარტივი. და არ გვაქვს ზუსტი მიზეზები დადგენილი. ზუსტი მიზეზები დადგენილი. დიაგნოზი როცა დგინდება, იქ მკურნალობაც უფრო ეფექტურია. დიახ, ბატონ დავითს თქვენ მე ვეთანხმები ხალხს, ახლა კარგი რამ თქვა, რომ ინდივიდმა შეიძლება თვითონ გადაწყვიტოს რა უნდა და როგორ და საზოგადოებისთვის როცა რამე კეთება, მე ესე გავიგებ, რომ საზოგადოებისთვის როცა კეთება, ალბათ სახელმწიფო უნდა მოითხოვოს აუცილებლად ეკოლოგიურად სუფთა მასალები. პირველ რიგში საბავშვო ბაღები იქნება, სკოლები იქნება, სამედიცინო დაწესებულებები იქნება, უნივერსიტეტი იქნება. ასევე საინტერესო სასტუმროების ქსელი, იმიტომ რომ ადამიანი ჩამოდის სტუმრად და შეიძლება ისე მოხდეს, რომ იმ ადამიანს რაღაცა პრობლემა დაემართოს იმ ორდღიან თუ ერთკვირიან იმაში. ასე რომ ეს უკვე მართლა ძალიან კარგი იქნება, თუ სახელმწიფო ამას მაინც გაუწევს კონტროლს, რომ აუცილებლად ესეთი დაწესებულებები ეკოლოგიურად სუფთა მასალებისგან რომ დამზადდეს იქ ავეჯი და ასევე სამშენებლო მასალებიც, რა თქმა უნდა, იყოს ეკოლოგიურად სუფთა. დიახ, სხვა შეიძლება აი სახელმწიფოსთან დაკავშირებით არის ესეთი საინტერესო პასუხი, რას აპირებს სახელმწიფო ზოგადად ამ თემის მიმართ. როდესაც მე დავკავშირდი ეკონომიკის სამინისტროს შესაბამის სამსახურს, ეს არის სავაჭრო მოლაპარაკებებისა და განხორციელების სამმართველო, მისმა უფროსმა გიორგი ჩიტაძემ მითხრა, რომ 2022 წლამდე საქართველოს აქვს ჯერ კიდე დრო იმის რომ როგორც ევროკავშირის ასოცირებულმა წევრმა შეასრულოს ვალდებულებები ამ სტანდარტების შემოღებასთან დაკავშირებით და შესაბამისად დადგინდეს სტანდარტი სამშენებლო მასალებზე, სარემონტო მასალებზე, საკვებზე და აბსოლუტურად ყველაფერზე. ესე იგი 2022 წელი არის, ესე რომ ვთქვათ, ბოლო ზღვარი. ჩემს კითხვაზე
2022 წლამდე ჯერ კიდე საკმაოდ დროა დარჩენი და რას აპირებს სახელმწიფო, აი რომ სტანდარტებს მიიღებთ, მას პასუხი არ აქვს. ძალიან გულწრფელად მიპასუხა, რომ ეს არის დამოკიდებული მთავრობაზე, მთავრობის წევრების გადაწყვეტილებაზე და ნუ ალბათ რაღაც ეტაპობრივად განხორციელდება იმ ბოლო ზღრულ პერიოდამდე, მაგრამ ამჯერად არ შემიძლია გითხრათ, რომ ხვალმ დაუშვათ რაღაც სტანდარტი გააკონტროლებს ბაზარზე სარემონტო და სამშენებლო მასალების მდგომარეობას მათ ეკოლოგიურ ხარისხს. კარგი. მოკლედ, მე ვფიქრობ, ჩვენი ეს თემა არის ფაქტობრივად ამოუწურავი, ძალიან ბევრია ამაზე კიდე სალაპარაკო და ვიმედოვნებ, რომ კიდე მოგვეცემა საშუალება შეხვედრის და საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისთვის. მსმენელს თქვენ პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ, ასევე მადლობას ვეუბნები მსმენელს. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი დავით გოგოჭური, ქალბატონი ინგა ღვინერია. მე გახავართ ჟურნალისტი ეკონომიზე, გადაცემ ამ შემთხვევაში გადაცემის წამყვანი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის. მადლობა, მადლობა თქვენ. ცხოვრებული აზრი.